ჩვენ შეგვიძლია რამე გავაკეთოთ ისეთი რომ რაღაცა პროცენტით მაინც დავიცვათ ძაღლი ოტიტისგან, ყურის ანთებისგან. ზოგადად არსებობს რასაკვირველია ყურის საწმენდი ლოსიონები, თუმცა რასაკვირველია ჯობია ვეტერინარ ექიმს აჩვენოთ ამ შემთხვევაში ცხოველის ყურები, იმ მხრივ რომ თვითონ გადაწყვეტოს, ანუ რამდენად ესაჭიროება და რა სიხშირით ყურის წმენდა ცხოველს. იმიტომ რომ ყურის უაზრო წმენდა არ არის რეკომენდირებული. ამ შემთხვევაში შეგიძლიათ პირიქით გააღიზიანოთ ყური და პირიქით გამოიწვიოთ ანთებითი პროცესი. რომელ ცხოველებსაც აქვს ყურის ჭარბი ბალანი, უნდა შეფასდეს ვეტერინარის მიერ, რამდენად ჰიგიენურად ამოპუტვა არის რეკომენდირებული. ყურის ჟღირებს არავითარ შემთხვევაში არ ვიყენებთ ცხოველებში, იმიტომ რომ შეგვიძლია დავაზიანოთ ყურის ლორწოვანი გარსი. ვიყენებთ ლოსიონებს, რომელიც ყურის საწვეთი ლოსიონები არის. და რათა წაეხმაროს ყურს შიგნიდან რაც ჭუჭყი არის, მიკროორგანიზმები არის, ყველაფერი ზევით ამოიდევნოს. ჩვენ შეგვიძლია ერთადერთი რომ ყურის ნიჟარა, რაც ფედველობის არეშია, გავწმინდოთ თავისთავად. იგივე არა, ეს გამოყენება ამ შემთხვევაში ჯობია ბინტის ტამპონი ან კოსმეტიკური ბამბა კიდე კი ბატონო. შეგვიძლია ანტისეპტიკური პრეპარატი გამოვიყენოთ. თუმცა არა წყალბადის ეშანგი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში, ზოგიერთები რატომღაც მინდა ვიყურს წყალბადის ეშანგით, რაც კანს აღიზიანებს და კარგი აზრი არ არის. წყალზე რა ვისახართ, უბრალოდ წყლით ამოუწმინდა. არა, წყლით ამოწმენდა არ შეიძლება, იმიტომ რომ წყალი არ არის სტერილური და ამ შემთხვევაში შეგიძლიათ მიკროორგანიზმები, ბაქტერიები შეიტანოთ.